ცოტა ადრია კიდე კორექტირებაზე საუბარი ჯერ და დასახოცი ეს პარამეტრები რა პარამეტრზე ჩამოვდივარ ვთქვათ ეკონომიკური ზრდის მიმართულებიდან პარამეტრიდან შემდგომ უკვე ვთქვათ იმ პარამეტრის დადგენა რა პარამეტრში მოგვიწევს ვთქვათ მუშაობა ამ წელს განმავლობაში და შემდგომ უკვე ბუნებრივი ხა პრიორიტეტები იქნება სწორედ ისეთი პროექტების შენარჩუნება და ისეთი პროექტების ვთქვათ გაზდა ну, რომელიც სწორედო არ უთხავს ვთქვათ ეკონომიკას, არ უთხავს ეკონომიკურ აქტივობებს.